Mogę salmę bić mego brybą. Mogę salmę bić. Dres albat didi dreja. Dres czuję gwaczuenes. Co tak nisi niko premiera EAFC odzdachutis. Odzdachutan tak a usile bić. Dawelo de sanam dasulde boda jest premiera. Da moklet modi techla ertat szewa pasot. Tam nachod. Rasia chlebsku tawazops EA amcels. Am achal. Tamashi. Da zalian didi imedi makrom igive sarshve moktavaze benda namdulat rame iseti siakhlebi ikneba me zalian minda ro siakhle daematos karierashi nakhot moklet modet ekhla gadavidet trailerze nu es ekhla pirveli traileria megobrebo ak ekhla didi albatobit ragatsa datsrulebit informatsia ar ikneba magram bevr ames gavigebt aketan ra moklet გადავიდეთ ახლა და ვნახოთ აბა წავიდა ცოტა გეიმინგი მოიკოჭლებს მეგობრებო ჯერჯერობით მკვდარი პერიოდია ახლა გეიმინგის მხრივ და ამიტომ გეიმინგ ვიდეოები ჯერჯერობით არ გამოდის არ იდება არხზე ვერც გონია რომ დავივიწყე გეიმინგი შევეშვი მაგრამ არა მეგობრებო ცოტა ხანის დავიცადოთ 20 აგვისტოს გამოვა უკონგი მე მგონი რომ ძალიან ძალიან მაგარი თამაში უნდა იყოს, რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ ამ თამაშზე. Gameplay-ს და მე როკე ნელ-ნელა წამოგვეწევა ახალ-ახალი თამაშები. Ну, შემოდგმა თქვენ თონ იცით როგორი დატვირთული სეზონია ხოლმე თამაშები ვსხრივ. Კარგით, მოკლედ შეუდგეთ. Აჰა, ესე იწება. Ну, ეს ახალი ის არის, მეგობრებო, გარეკანი, Ultimate Edition-ის გარეკანი იქნება, აი ესეთი, $100-იანი ვერსიის. Copyright იმედი არ დაგვედება. Აჰა, ну ეს ტიტულებია, მეგობრებო, და ნელ-ნელა ივსება, ასე რომ ვთქვათ, აი ამ ტიტულებით. Ну, აი კაიტანა ბონმატია, ჯუდ ბელინგემია, ბექემია, ზიდანია და ახალი ლეგენდა, ესეც პატარა სპოილერი EA-სგან, ეს არის ბუფონი, ულეგენდარულესი მეკარე ბუფონი და ხო, აი ამათი ასე რომ ვთქვათ, ტიტულებია, მეგობრებო, ნელ-ნელა ივსება. აი ამ ტიტულებით და გვიწერენ კიდევაც რომელი ტიტული. ხო, აი ბუფონის ტიტულები მეგობრებო, როგორც ხედავთ, გაფერადებულია, ასე რომ ვთქვათ. ხო? კი ბატონო, აი ტანა ბონმატი გაფერადებულია, აი ტოტისის რო არის უკან. ნუ ზიდანი, ნუ ხო, მოკლედ მოდით ეს გადავახვიოთ. Ну, а ეს არის გარეკანი, მეგობრებო, ახალი გარეკანი არის, აი ეს. ეს თუ არ ხვდები ერთი კვირის წინაც იყო ცნობილი, რომ ეს გარეკანი ექნებოდა Ultimate Editions. ой, მე მოიცადე ხმასა უწიოთ ცოტა, ბიჭო! Давай! აჰა, ეს ახალი შეჯახებების სისტემა ალბათ. მოიცადე? ეს პატკატი ეს უცებ დაეცა ეგრევე ადგა. ეს არისო, ეს ახალი დამატებული არის, აი ეს მექანიკა, ასე რომ ვთქვათ. ხო არისო, ბიჭო. მე მგონი არისო ეს ახალია. ვალვერ. გრაფიკა იგივეა, მეგობრებო, რა ვიცი. ჩემი აზრით იგივეა გრაფიკა, არაფერი ცვლილება არ არის, სახეებიც იგივეა. დიდი ალბათობით ძრავიც იგივე დატოვეს თამაში. ხო, ну დარტყმის ანიმაციაც ერთ-ერთში. და ამბობენ პაკო ოპენინგის დროს დაამატეს ის რა. დერეფანი რო იყო, გახსოვთ? ყველა შორი ძალიან მაგარი ანიმაცია იყო ეგ და ამბობენ რომ ეს დერეფანი დაემატებაო ახალიო. აა ეს თუ არ ვწდები ახალი რეჟიმია მეგობრებო, 5-5-ზე რეჟიმია. კი ბატონო, 4 წინ ერთი კარში. ეს არის ონლაინ რეჟიმი ახალი. ვოლტა თუ არ ვწდები ამოიღეს უკვე ვოლტა აღარ იქნება და ვოლტას აი ეს ჩაანაცვლებს.
როგორც ხედავთ, აქ შეგვიძლია ლეგენდები თამაში. Ну, Ultimate Team-ი არის ალბათ, ეგრე იქნება, ოღონდ 5-5-ზე. არ ვიცი ახლა რამდენად გაამართლებს ეს რეჟიმი, იმიტომ რომ Volta თითქოს კარგი იყო თავიდან, იმიტომ რომ რაღაცა კარიერის ელემენტებიც იყო Volta-ში, მაგრამ მერე იმდენად მიივიწყა თვითონ EA-იმ ეს რეჟიმი, იმდენად ჩაკლეს, რომ არც არავინ არ თამაშობდა, არც არავინ არ სტრიმავდა. და ну, საბოლოოდ უკვე ისე მოხდა, რომ საერთოდ ამოიღეს თამაშიდან და აღარ იქნება EAFC 25-ში. აჰა. ეს ერთიერთზე გასვლები. ეს პენალტები თუ არ ვწდები ადრე 90-იანებში თუ არ ვწდები, რაღაც ეგრე მახსოვს, რომ MLS-ში ესე ასრულებდნენ პენალტებს. და Kings League-შიც ესეთი პენალტები აიხა, თუ არ ვწდები, რაღაც თავისებურ წესები ხო აქვს Kings League-ს რა? Pickes League-ა რო არის. Pickes დაფუძნებული ლიგა და ну, ახაც ეგეთი ელემენტია, როგორც ხედავთ. ეს ერთიერთზე მეკარესთან. რა ვიცი მეგობრებო, აბა. Ну, ქალები, რა თქმა უნდა, ისევი ქალბატონები ისევ იქნებიან ამ თამაში. მაინც რაო? FCIQ. ანუ აქ ჩვენ გვეუბნებიან იმას და პატარა წაგვა სპოილერეს, რომ ალბათ ამ თამაში იქნება უფრო განვითარებული ხელოვნური ინტელექტი. და ეს დაგვეხმარება რაღაც ახალი ტაქტიკების დალაგებაში, ალბათ. იმიტომ რომ ну აქცენტი გაკეთებულია ამაზე. FCIQ. იბათო. რა ვიცი მეგობრებო, აბა რაგი ძან უფრო მეც ველოდებოდი რა ჩვენში დარჩეს. Ну, როგორც ხედავთ, ტრიბუნებზე ეს დიდი აქცენტია გაკეთებული. აი ნახეთ ახლა. არ ვიცი, ეს შეიძლება უბრალოდ ტრეილერშია ესე, მაგრამ არ მგონია, შეიძლება რაღაცა გამეორებების დროს მომენტები იყოს გულშემატკივრების, რა ესე. ამ კარდონის ხალხი აღარ იქნება და უკვე იქნება ესეთი ემოციები, ცოცხალი ემოციები, უფრო გაცოცხლებულია, რაც რა თქმა უნდა კარგია და უფრო ცოცხალს გახდის ალბათ. ნუ, ყოველ შემთხვევაში ცუდი არ არის. ჩემი აზრით კარგია რა ეს აი ამ ელემენტებს თუ დაამატებენ თამაში, მაგრამ როდესაც Ultimate Teams თამაშობ და გამწარებული თამაშობ და ასე და ასე შემდეგ, ნუ ესეთ დეტალებს უკვე ყურადღებას აღარ აქცევთ დიდათ რა. ხო ხდებით, ეს 1-2 დღე პირველი ერთი კვირა კი გისწორდება კარგია ეს სიახლეები, მაგრამ თავარია gameplay როგორი იქნება, ბიჭო, gameplay, აი გეთქვენა. Ну, ping-ს არაფერი არ შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ სერვერები ну, მაინც იგივე სერვერი იქნება, სერვერები იქნება, ასე რომ რა ვიცი. Ну, სიახლე ბევრი ისეთი არაფერი არ არის ამ ეს ერთი შეხედვით რა. ერთადერთი იყო ის 5-5-ზე რეჟიმი. Ну, Ancelotti. აჰა. ახალი აღნიშნები, პატკატები, წართმევები, სეივები. აჰა. Ну, 20 აგვისტომდე თუ დააფრეორდერებთ, თქვენ მიიღებთ FC24-ში გარანტირებულ ფეხბურთელებს ერთს და მიიღებთ FC25-ში, ну როგორც არის ხომ მე პრინციპში იმას რა, heroes. სექტემბრის 20-ში მიიღებთ რაღაც origin hero, რაღაც ახალია ეს. Origin hero რომელია? ეს სტანდარტული hero, ანუ და ნოემბრის 28-28 ნოემბერს მივიღებთ prime heroes. აჰა, ანუ pre-order-ის შემთხვევაში მივიღებთ ორ გარანტირებულ hero cards. შვენიერი, ну, არ ვიცი მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, მეც მოველოდებოდი, კიდევ ერთხელ გეტყვით. Ultimate Edition-ის ფასი იქნება, აი, აქ არის ნაჩვენები Ultimate Edition-ი და ეს გარეკანი, ფასი იქნება $100 PlayStation 5-ზე და $80 სტანდარტული ვერსიის. თუ 70, არ მახსოვს უბრალოდ. მე მგონი 70 თუ 80, ну, მოკლედ. შეგიძლია დღესვე უკვე დააფრეორდეროთ, მაგრამ რა ვიცი, მე ცოტა თავშევიკავებ ჯერჯერობით რა, იმიტომ რომ ეხლა უკვე ნელ-ნელა იქნება ესეთი ასე რა ვთქვა, პრეზენტაციები კარიერ მოუდის, Ultimate Team-ის, ალბათ 5-5-ზე რეჟიმის განხილვაც იქნება და ამის შემდეგ უკვე გადავწყვიტავ საერთოდ
გადავწყვით ავარა პრინციპში მე ყველა ვარიანტში მაინც ვიყიდი ამ თამაშს იქიდან გამომდინარე რომ სტრიმები იქნება, ვიდეოები იქნება და ასე შემდეგ. მაგრამ აი ჩოლობრივი აი ჩოლობრივი არა იუთუბერი მომხმარებლისთვის და არა ფიფერი მომხმარებლისთვის ასე შემ ასე რომ ვთქვათ. რამდენად მისაღებია ახლა ამ თამაში კიდევ 100 და 80 დოლარის გადახდა? არ ვიცი მეგობრებო, მითმეტეს თუ მარტო კიკოფს თამაშობთ. არანაირი სიახლე არ არის ეს ერთ შეხედვით რა. 2K სიმედი გქონდა და ამბობდნენ რომ ამ წელს გამოდისო და გავრცელდა ინფორმაცია რომ ერთი წლით გადაიდო 2K FIFA 2K-ის გამოსვლაო. დიდათ მოხიბლული ვერ დავრჩი რა. ის 5-5-ზე რეჟიმიც არ ვიცი, არ მომწონს ხოლმე მსგავსი რეჟიმები. მე ძირითადად ასაც ვითამაშებ, ვითამაშებ მაინც Ultimate Teams, Weekend Ligas, Division Rivals. ძირითადად ამ რეჟიმებს ვთამაშობ ხოლმე. არ ვიცი. ყველაზე მთავარია მეგობრებო რომ იყოს კარგი gameplay, რომ პაკებში ნორმალურად აგდებდეს და არა მხოლოდ პრომო პაკებში, იმიტომ რომ ეს თამაში კაზინოდ გადააქციეს. მხოლოდ და მხოლოდ აგდებს პრომო პაკებში, თუ ჩაადონატებ, გარანტირებულად დაგიგდებს ახალი ივენთიდან ახალ cards. და იქაც გარანტირებულად არ გაქვს იმის, ანუ იმის გარანტია არ გაქვს, რომ ვიმე cards დააგდებ. კი, დააგდებ ახალი ივენთიდან, მაგრამ ნუ დიდი ალბათობით რაღაც ისეც. საშუალო დონის ფეხბურთელს ამ ივენთიდან, ახალი ივენთიდან. არ ვიცი, მოკლედ, ASTI რეაქტი გამოგვივიდა, რეაქცია გამოგვივიდა ამ ახალ გაცნობიტი ხასიათის ტრეილერს, ტრეილერზე და როგორც გითხარით, ნელა უკვე წამოვა დამატებითი და უფრო დაწრულებითი მიმოხილვები EA-სგან, ახალი რეჟიმის, Ultimate Team-ის და Career Mode-ის. ძმასვენაცვალე ნიკვარდიც თუ არ ვწდები, აკეთებს React ვიდეოს. React, ანუ თავის რეაქცია იქნება نيكოლოზისაც, გადადით და ნახეთ. نيكოლოზი რას ფიქრობს? აი ამ ახალი ჭყალებში, ახალი EA FC 25-ის შესახებ. უღმეს იმალოა მეგობრებო, როგორც გითხარით, ძალიან მალე წამოვა გეიმინგი, ცოტა უნდა მოვითმინოთ და დავბრუნდები ჩვეულ რეჟიმში და როგორც გჩვევია ხოლმე, ყოველ დღე დაიდება ვიდეოები. უღმეს იმალოა ყველას, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, რას ფიქრობთ აი ამ თამაშთან დაკავშირებით. დაიყიდით თუ არა? ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, ცოტა იმედგაცრუებული დავრჩი სიმართლე რო გითხრათ, ცოტა შემართებით ვიყავი, მაგრამ რაც ნახე, არაფერი არ არის ისეთი რა. მოკლედ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბადროებით.